Radio თავისუფლების ჟურნალისტმა კობალი კლიკაძემ დღეს საინტერესო დისკუსია გახსნა მისი ბლოგის სათაური „სააკაშვილის სახელმწიფო სტუმრობა პრეზიდენტის სახალხო გეგმებს ეძღვნება“. ან ძალიან თავზე ხელაღებული უნდა იყო, ან და ძალიან არ უნდა გიყვარდეს საკუთარი ქვეყნის ჯარისკაცები, რომ სოფლიოს ყველაზე ცხელწერტილში ფაქტობრივად კი ბრძოლის ველზე ჩასვლა ქვეყნის პირველმა პირმა ერთი კვირით ადრე დაანონსო. თალიბების დაზერვა უკეთეს ვერაფერს ინატრებდა, წერს კობალი კლიკაძე. ბლოგში ავტორი ავღანეთში პრეზიდენტის პირველ ვიზიტსაც იხსენებს და ამბობს, რომ ის ქართულ ჯარისკაცებს კაცებს კოშმარივით ახსოვთ, ვინაიდან მისი მონათხრობის მიხედვით საქართველოს შეერაღებული ძალების მთავარ სარდლის სტუმრობისა და ბაზაში უკვანზე ტელეკამერების წინ გაკეთებული ხმამაღალი განცხადებების მეორე დღეს 21 თებერვალს ჰელმანდის პროვინციაში გაბატონებულმა ექსტრემისტებმა ნამდვილი სასაკლაო მოაწყვეს. თავდამსხმელებმა ააფეთქეს საპატრულოდ გასული ქართველი ჯარისკაცების ქვეითთა საბრძოლო მანქანა, რის შედეგადაც ადგილზე დაიღუპა სამი ქართველი სამხედრო მოსამსახურე, ვალიკო ბერაია, რუსლან მელაძე და პაატა კაჭარავა. ეს გახლავთ ფრაგმენტი კობა ლიკლიკაძის ბლოგი. Სამხედრო ექსპერტები, ასევე უსაფრთხოების სფერო სპეციალისტები მიხეილ სააკაშვილს სტუმრობის გადადებას ურჩევენ. საკუთარი შენიშვნა ამ თემაზე ჰქონდა თავდაცვის მინისტრსაც. ირაკლი ალასანი აცხადებს, რომ თემის გასაჯეროება პრეზიდენტის მხრიდან თვლაც სწორი არ იყო. თავდაცვის მინისტრი უპასუხებს პოლიტმეტრ შეკითხვებს. აღმშვიდობის ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა, რომ მოგზანდით ჩვენს ეთერში. პირველივე კითხვა თემაზე, რომელიც ჩვენ ახლა გავხსენეთ, მიგაჩნიათ თუ არა, რომ პრეზიდენტმა საგანგაშო გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ მას თელფერი შეიძინა დღეს თემა? Citra, საგანგაშო გადაწყვეტილებას ვერ დავარქვით, იმიტომ რომ ეს დაგეგმარება უკვე კარგახანია მიდის, ჩართულია თავდაცვის სამინისტრო, გაერთიანებული შტაბი. Როდესაც პრეზიდენტმა გვითხრა, რომ აპირებდა ჩასვლას იქ, იცით, რომ ერთ კვირაზე მეტია უკვე გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელის პირველი მოადგილე, გენერალი კაპანაძე, რომელიც საძიებო შოუებში იღებს მონაწილეობას ჩვენ ნატოელ სარდლობასთან ერთად. Ახლა გამომდინარე, ჩვენთვის მოულოდნელი იყო უბრალოდ ესეთი საჯარო განცხადება, მაგრამ თავისთავად, როდესაც უმაღლეს მთავარსარდალი ქვეყნის თავის ჯართან ერთად შეხვდება ახალ წელს და ასეთ ცხელწერტილში მოინახულებს და ასე ვთქვათ, პატივს მიაგებს ჩვენს სამხედრო შეიარაღებულ ძალებს, ეს კარგია, მაშინ ცუც ვერაფერს ვერ ხედავთ და პოზიტიურია. Უბრალოდ, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე, ბევრად უკეთესი იქნებოდა, რომ შეგვენახა ეს კონფიდენციალურად, როგორც ხდება ზოგადად პირველი პირების და უმაღლესი პოლიტიკური პირების ასეთ ცხელწერტილში ვიზიტისას. ეს არის რუტინული, ასე ვთქვათ, შეთანხმება, რომ ინფორმაცია არ უნდა გაჟონოს, ვიდრე პრაქტიკულად არ დაიწყება ვიზიტი. Მაგრამ რატომ მოხდა ეს? კატასტროფას ამაში ვერ ხედავ, ჩვენ მივიღებთ ჩვენი სამხედრო შეიარაღებული ძალების შესაბამის უსაფრთხოების ზომებს და იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი მშვიდობი დასრულდება. Პრობლემა შეგიქმნათ პრეზიდენტმა ამ განცხადებით? წინასწარი ანონსით უკვე უკეთესი იქნებოდა, რომ ეს არ მომხდარიყო საჯაროდ ამ ვიზიტის დაანონსება. Ეს არის არაფერი არაჩვეულებრივი, აქ არ არის, ეს არის რუტინული შეთანხმება, როდესაც პირველი პირების ვიზიტი ხდება, პრაქტიკულად ინფორმაცია ვიზიტის შესახებ გადის, როდესაც ვიზიტი უკვე იწყება. მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ ქართველი სამხედროები მიიღებენ ყველა უსაფრთხოების ზომას, რომ დაცული იქნას პრეზიდენტი პირველი პირი, რომელიც ესტუმრება ჰელმანდის პროვინციას. აქვე უბრალოდ ძალიან ტრაგიკული შემთხვევა და დამთხვევა იყო და არის, რომ ჩვენი ერთ-ერთი სამხედრო მოსამსახურე 19 დეკემბრის შემდეგ ითვლება დაკარგულად. ამ საძიებო სამუშაოების მიმდინარეობის პროცესში ბუნებრივია ზედმეტი ვიზიტები, ბუნებრივია ზედმეტი, ასე ვთქვათ, კიდევ მეტი უსაფრთხოების ზომების მიღება ზოგადად პროვინციისთვის, ჰელმანდისთვის, რა თქმა უნდა, არ არის საძიებო სამუშაოებისთვის ეს პოზიტიური, ასე ვთქვათ, მხარე. თუმცა პრეზიდენტის ვიზიტი დაიგეგმა, ვიდრე ეს შემთხვევა მოხდებოდა. რაც შეეხება თავად კაპრალს, რომელიც დაკარგულია, დავასრულებ ერთად, რაც შეეხება თავად კაპრალს, ალბათ საზოგადოებას დიდი ინტერესით აკვირდება ამ საძიებო სამუშაოს. დღეს კიდე უფრო მეტი ალბათობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი სამხედრო მოსამსახურე ცოცხალია და უფრო მეტი საფუძველი გვაქვს ოპტიმიზმის, რომ ეს დასრულდება მშვიდობიანად და მას დაუბრუნებთ შეიარაღებულ ძალებს და ოჯახს. კონკრეტულ ინფორმაციაზე დაყრდნობით საუბრობ და არა ვარაუდებზე, ბუნებრივია, როცა ვთქვით, რომ ის უფრო მეტი ალბათობით ცოცხალია. Да, ეს აქვე ხაზს გაუსვამ, რომ აქ ძირითადად პრაქტიკულად ჩვენი პარტნიორების ხელშია ეს საძიებო სამუშაოები.
Da, perspectiva mi se dă brune bise, aris magali albatobis. Da. Met sfera profesorului Gahsmit, este cam o sens credit tema, este rahat. Detalii s-a gerobat, s-a gerobat. Tumca mai întâi de pirul tema amulțurot, zic, kvent, au dat sam ministru Arceirevit, președintii sam Gegmași, da, arușcev tmasrom, gada dos viziti. U saptul obi dangaum din Rucakutari, a se ve cartul și era rebul nați lui Romel Samvani, ci dacă s-a setir ceve, bi recomandația u kwa gașherta. Dar am setir ceva arumiție, pirul reșimi tom rol. Goniaro am ceva să argai toali sineps, magram mama sta nertat, ghide vertical de cruci, un șecuț în sala, rom maximal urat dau zabo, ce ne usap tu e bada, am șecuț hoa și ai zvetit, da slubez și dobie. Vad noi regli, rogur și apa, sept prezidenti zbolo, ganshade, pe stromelit, ahalim tauro, bismi sa martit, kete, old rure, ce ne wigepta, arert, ahal epitet, tkoi nimi sa martit, nat cons, telim, tkoi nimi tauro, bis, narcodilerii din Dacia Buli, pirdapiri, ce urați copit, dam taure buli. Dres magalitate, cu asetirea am rom, situația are strule, dar normal urit, cu a prezident Marat, cum au de șarit, o strome scordinire buli, da sam scorța a fost taure bismier, pirdat premier-ministri, stava lebit ket teba. E sara normal urit situația, mana xena, adgilubriu tuit martulubebze, misi toa să zresit, zetolis cam rom, să ca halhel supleba, ahurțelebs. Ramdenet usment, tkoi ni oponentis, cu un spiruli piris constituțiurat musa zrebeps, dar unde titoale ține ta musa zrebeps. Se mă regit hrat nakleba, ce nu progadar tu levart, imazetu razgava ketept, tau dat susut scheba și premier-ministri, samus dat procent de meț, tau si droi sut copstu, rogor șekni, samu șeu ad gileps, rogor muizidaus, ugă demonopolizirebul, care moși investițieps, trebuie să-și dea de alianța sargeblo viziti, ce în strategiul partenerului reptan, Azerbaijan leptan, da, sa gmoci de ghianiță, sa rom, ce în gadar tu liuart, momoval sa, ce în gadar tu liuart, imaze tot, sa metițele, dar rogor da, itzgeba sa cartulus economicis, ide o pro demonopolizația, finansuri, institute, im de nad cu nagawadzli, retrom, acedzlon, is investiție, romelic, tarții nu buliuar, rom, am șecnul atmosferă și moziduli, knebaru, sorad, sori segmente, și ce ai dus cartul economic. Taoria moțană, ce întui sare, rom, și ei cunosc să șolo pe naciunsko ganaș. Es vermuhte buda cam de, imitom rom, arsebob da monopoliebi, are cu damu uki de belisa sa martlo, da, canvitare bi sa șolo, ba cartul business are zleoda. Tres, este ce sa zlebobe bi șeik, na, ce în gadar tuli, ar timiz dagheg mare baze, trugur mova herhept, abhazeptan da useptan, sa ertuenis gamuze, da, rogur da, uite, ca infrastructurul, sva proiecte vze mușeaua. Să asorăm, neaclebi drogul ceva, si martle githrat, ce opozițiuri partii, lideri, ca amunat cum e vise analizis, ce empatiu semt, prezidentis instituts, dacă ne îngaum dinare, mi-e pirada ta ușevi ca obdi, uprom ca să reiasă cu at critica, da, mi-e ca amunat cum e vise. Ce împtis taoria muța în adresare, sorom, realul ad miuțet, aseve sa șoaleba, opoziția, opozițiul partii, am șem tăcăva și un țire sub așem cop național urmă zrobă, stau și politicuri țhoreba, ga agrițelo, șeu perhe blad, da, egrețo de bulic, ohabitația, nu tana arseba, da, am oli politicuri zalis, martfat șed gezda, am anț în egoba, ar șeu cunesc cu ecnis ganui tareba, șeu aset, nabigem sud gamt. Cam unde strâm sulertia, tu când tu ești rasa, văzut că ești prezident, ignori rebulia, mi se hmat, când tu ești, arge smit, arim cine. Sirat, când mai ești, tu cam zaprada, că ne vtam golul pe smesmis, rom, pirda piroba griceunia, tam șunt hoa și ghetuit, rom, greșecnele politicuri real obidan ga om dinare, ichidan ga om dinare, rom, o să hleobis didium raule subam, harsucers, soret, coaliția, sromelic, hele supleba și mă uida, dacă dan ga om dinare, legitimuria, da, absolut, da, Sandua iz Nabijebi, Halkis Predan, Hardacel, Rasad Gams, premier-ministru Ivanișului, economicuri cu Tricuen, cu Admetaudat, Utrebis cu Tric, Garibașului, și Nagasa cu Tasa, ministru și energetica și ministrii de ASEŠEM, de grom, aset critica sa, mi-i rebdit, rodes tu, kif, hedau, tavina, haudit, am și rame raționalurs. E sari ce mi-a zis, tu vreau, retorica, romelic, arabistui, s-ar persa, ar nișlaus. Tumca, ghet cu Trom, cuenze, da, ce am zămete cu Radreba, ce am ugea și ce m-aș filma mi acția, Orienta Mițera, prezident geografia și da, am pierdut, dar m-am zadep și de geografie, zgam, ce să se rămâne, zadep, am stuțeritat. Regionul Saptoeba, tema romelis dresi cu prioritatul premier-ministrii Spiro Eligasului, cu etnisgaret, desi cu profesorat region și cu etnisgaret, da, cu Azerbaijan și
Ținut zgoda, am vizit sota uher huligans hadeba, premier ministru, managiera, romesico practic, o ce-ți spun, mantor în politic, urat ga umarta, vigans hadeba, ga, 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 Azerbaijan-tan, Isaurogors Turketan, regiunea Suakhetneptan, Samšem Tohoșori, care a început să-l vină în proiecția Chartului, ce a întâlnit. Imdenat Mkaria, imdenat Zlieria, Rom, se tocă Česnomit Gagebuli, Ančesnomit Natkomir, Tiori Praza, Ratkma Undamur, Tiertobeps, Ketkuis Nišnis Koșuver, Da, Reneps, Tkoen Nahetrogori, Ketil Megobruli, Šehodraigo, Pirueli, ce a întâlnit, care a întâlnit liderul Pșoris. Când am văzut dinare, arăvitor și am trecut așa, le ba mazdaier cu asrom, sabtche, șeic, puna, im tid proiecte, absolut, am stat sauri să am tip, iar tobliu ad anhorții elebs. Tau danu e tkoa, scoata șoris premier, ministri smeru, geopoliticura, te sari zalea, mișnulovani proiecte, ce e tobliu ad arva dginet, a seve, am șesa zleblobis, kamok e nebis gegma, afganeti dan tu irtebis ucandabru nebis, Europa și NATO și, sam ma sahem tipom. Când am văzut dinare, bune brevia, es proiecte ca anhorțel de bada, es moutans, ale anti-economicul, politicul siketes, am eu cu egana zda, gansa cu trebuie sakartolos. Sakartolos ignorireba, armoudgenelia, am regionalul proiecte, și sakartolos, iseti geopoliticul, geostrategiul, de bareuba, oxrom bune brevat, vela sahem cipos, romeli centralul Iazidan, zogadat energumatare, blepstu nebisper shuatuirț, atarebs europisken, șirdeba. Am asumat că goniurul gamocheneba. Politicul a goniurul gamocheneba, dar sored sacartolos premier-ministri, picrops, ce a nertat, bune brevi, am izgunit a nertat, maximal ura defecturat gamochene, ce a ies de bareu. Vad noi regli, sacartolos ignorează de savaru de tarscopila, ghitus nișani, tavat președintul Mandasu a concret luat sacit, moi vodișa practicul a dat mizgamo, s-a șirat homaruț, eu sunt premier-ministr. Să cumpărăm un atacomepse, mere bodișis mohta, anu canțareba, an corectireba, tkuen gund și agritikept mas, aseti tipis șetstomepis, tu ești romel ce izle berciu, nier dresat ca ți le bitu pro. Să vedeți ce roahmo, ce sunt drehe, spiru el și el. Ce reserti sunt copilul în vart, arcerti. Meu reserti, ce în martlați guac, zalean și da discusie, zalean ria. Da, rodesat sunt tahtevit și gnit, tocmai și am de exact opoziția, gunduri poziția, ale de vară, romelic e oalie, bune brevia, da, și am de cocoie, am gunduri poziția, romelic tahodrașia, o altui, saham ți pe interesepten, iar tad aș grep tirajire basuke, te vdase și am de cam sunt și gnit discuție, bizuros, varzali, antahui suplebi, ar da gimalot. Pirulat, mițeau smușeau, ai set lider tanda, hemțu anelta, romelic ahali se spirikit. Să tocă și de discuții. Asurăm zalem comportul lui Urtiertoba Guacus, premier-ministrul da, gaum din arechi, dar om, izarțmal, asurăm masa politică și bolvertiți în Lisgarda, practicul ad gamostile Barconia, ce în tamă ma ce guzilia, ce în gamostile vidan Urciot, deși am zilia diplomatii ori cutrit, usap trebuie scutrit, ce vei bimuțe, scoam scoam cutrit, izgam sau lobzariam beurs, rogoruna ascendes economica, rogoruna și ucunat sivce, tau isupal la business, asurăm. Absolutat განსხვავებული დისკუსიების და მართვის სტილი ყალიბდება ჩვენს ქვეყანაში. განსხვავებული იმითაც ჩანს, რომ ღიად თავის კოალიციის შემოვალ პარტიებს, ჩემს თავისუფალი დემოკრატების პარტიის ყრილობაზე, პრემიერ-მინისტრმა, როგორც კოალიციის ლიდერმა, ღიად აშკარად მოგვიწოდა, რომ შიდა კონკურენცია გავზარდოთ, გავაძლიეროთ საკუთარი პარტიები. რა გამომდინარე, ნათლად დემონსტრირებულია ჩვენი კოალიციის მიერ, რომ când ați scotit lebe psuhevt, zalean, sorry, și da, discuția vis șeptec. Discuția vis șeptec, nu s-a folosit, nu ați scritica, tu premier-ministri scritica, s-ați magalitat, arsia halkalaki sa aia, am concretul, s-a chitrit sirgul, i-am atcul, m-a s-a zrebis gamo, ca a criticat premier de utrhard, unde și într-o mesari. Ne-am gândit, tavat premier is ganshade, varumel is gaga keta bakoshi, Natal Spence, turogul va pasept, im prazas, romelic itkwa, arsia halkalaki, proiectan da gaușerebit. Premier-ministri, zlierim care și țare, rom mas arzgudaus, se tocă Twitter zmena, im de nadrom, an rodesat tulis, rom ragați gamusa storebele, ragați să damate vitarii asaxneli, an da sa zustebele, zgaketus. Asta rom, es pisit zlierim care a pierichit. Mă ori tema,
თქვენი თემა არ არის ეს ტარიფი, მაგრამ ეს გუნდური პასუხისმგებლობაა ბუნებრივია თქვენი, იმიტომ რომ საარჩევნო პროგრამაში გეწერათ ტარიფის შემცირება და დღეს მოვისმინეთ ჩვენ, რომ აღმოჩნდა, რომ რესურსი თვითონ გაზის მოწოდების დროს აზერბაიჯანს უფრო ნაკლები მოწოდება, ნაკლები ტარიფით მოწოდების არ აქვს და ქვეყნში იგი თუნდა გამოინახოს რესურსი. Რას ნიშნავს, როგორ ფიქრობთ ეს განცხადება შესაძლოა, რომ გადაიწევს მეორე პლანზე საერთოდ ბუნებრივი აირის გადასახადის შემცირების თემამ, თუ კვლავ ძალაში რჩება ოღონდ უფრო ნაკლები? Არა, ეს ძალიან კონკრეტული, ასე ვთქვათ, პრაგმატული მოლაპარაკების შედეგი იქნება მომწოდებლებთან, რასაც წარმატებით ახორციელებს ენერგეტიკის მინისტრი კალაძე. Akdan gamomdinare, bunebrevia bevrat upro detalur pasuxs tken shegitkhvaze Kaladze gasems, me shemizlia gakset pasuxi ra resursi guak sharagebis kutkhit, qviatsamlis kutkhit, rogor ari datsuli chveni kveqana, am resursze upro detalurat shemizlia visaobro. Tavari danapirebi chveni rats iqo. Tsina sarchono kampaniis dros rom ar ikneba damatebit gaqlepa khalkhis da mosakhleobis imis kharze ro vigatsa korruptsiul garigebebshi aris shesuli. Akdan gamomdinare monopoliebi irgveva. Da, akedan gamomdinare velodebit bunebrivat rom daiceus tarifebi. Klebats iqo danapirebi. Da daiceus tarifebi. Daiceus. Qola shemtkhovashi tvan pikrobt shesazlebdit ver daiceus, vandats iqo danapirebes arayt. Da, rogor es aris konkretuli moment. Tvan qorot xart ministri. Rogor sheaphasebt am periods da ra gegma gakt momovali tslistvis byudzhetireba uko sakhezea akhali byudzhetis mikhedvit ege chven magalitad facebookis politmetris gverdze gvekitkhaba erti konkretuli adamiani meugle rogor chans afganetchi qopi samkhedro mosamsakhuris moimatebs to ara misi anazghaureba ikneba to ara amojaks uketesi konkranti da kontrakti da garantiebi bevrat upro detalurad iqo ganxeluli chven saministroshi ro imatebs soret იანვრიდან ხელფასები ჩვენი სამხედრო მოსამსახურეების ავღანეთში. რამდენით? კონკრეტულად მინიმალური ხელფასი მოიმატებს $300-ზე მეტით თვეში ბუნებრივია და შემდეგ უკვე რანგის და ჩინის მიხედვით გადანაწილდება მომატება. Ეს გადაწყვეტილება მივიღეთ ჩემი ავღანეთში ვიზიტის შემდეგ. პრემიერ-მინისტრთან საუბრით გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ეს ნაბიჯი გადაგვედგა და შემდეგი ეტაპი იქნება მთლიანად სისტემაში რაციონალიზაცია თვითონ სახელფასო განაკვეთების და ოპტიმალურად ხარჯვა იმ რესურსის, რომელიც გვაქვს. აქ რას გულისხმობთ ამაში დღეს, აი ცნობილი გახდა, ჩვენ მოუწყებამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში 51 მილიონზე მეტი საკუთარ თავზე გამოწერილი ჰქონდა პრემიები თავდაცვის სამინისტროს უმაღლეს თანამდებობის პირებს. მაშინ როდესაც ამავე პერიოდში ავღანეთში ჩვენ 700 სამხედრო მოსამსახურეზე ერთხელ იქნა პრემია გაცემული და ეს არ აღემატებოდა 255,000. კონტრასტი. 51 მილიონი საკუთარ თავს მისეს და ავღანეთში ჩვენს სამხედრო მოსამსახურებს 255,000. ეს იყო დამოკიდებულება, დამოკიდებულება აბსოლუტურად უპასუხისმგებლო ხალხის ფულის მიმართ, დამოკიდებულება აგდებული თავად სამხედრო მოსამსახურების მიმართ. დღეს ასევე დილით ჩემმა თანაშემწემ ადამიანის უფლებათა დაცვის და სამხედროების უფლებათა დაცვის კუთხით ინსპექტირების პირველი შედეგი მომიტანა ჩვენი საჯარისო ნაწილებიდან. კატასტროფული მდგომარეობა თვითონ ინფრასტრუქტურის კუთხით, კვების კუთხით, ჩვენი სამხედრო მოსამსახურეების ნაწილებში. აი ეს ყველა ამ ყველაფრის გამოსწორებაში ჭირდება ბუნებრივია სწორად ფინანსების და იმ ბიუჯეტის მიმართვა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და სწორედ ამ კუთხით პირველად იქნება ალბათ საქართველოში უწყება, რომელიც წარმოადგენს უახლოესი და საშუალოვადიან გეგმას სტრუქტურის განვითარების, მათ შორის ბიუჯეტის განვითარების, მათ შორის რეფორმირების განვითარების ყოველთვე ამ 4 წლის განმავლობაში 2016 წლამდე თქვენ საზოგადოებას და ჩვენ გვეცოდინება რა რეფორმა ტარდება გარდაერთებულ შტაბში და თავდაცვის უწყებაში. ყოველი თვე იქნება გაწერილი. ჩვენ ხვალ გვაქვს წარდგენილი თავდაცვის გადახედვის SDR-ის ასე ვთქვათ გეგმა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად იანვარში თავდაცვის მინისტრის ხედვას და რეფორმირების საშუალო და მოკლე და საშუალოვადიან გეგმას წარუდგენთ უკვე იანვარში. ასევე მთავარი აქცენტი ჩვენ გვაქვს გადატანილი ლოჯისტიკაზე და განათლებაზე. ჩვენ გვინდა მოაზროვნე და განათლებული არმია. ძირითადი თანხები უახლოესი 4 წლის განმავლობაში არ წავა შეარაღების შეძენაზე, არ წავა სხვა ასე ვთქვათ, ასევე ძვირადღირებული და ძვირად მოსამსახურების მომთხოვნი ტექნიკის შეძენაზე, ძირითადად წავა ლოჯისტიკის გამართვაზე, თავად ინფრასტრუქტურის გამართვაზე და განათლებაზე. და ეს შედეგს მოიტანს სწორედ 2016 წლისთვის, როდესაც ჩვენ უკვე ამბიცია გვაქვს, რომ ამ დროისთვის გადავალთ სრულად კონტრაქტულ, ანუ პროფესიულ არმიაზე.
ის მოხდება ეტაპობრივ, შემცირდება სავალდებულო გაწევის ვადაც და ასევე რაოდენობაც ეტაპობრივად და გვინდა რომ 2016 წლის შემდეგ გადავიდეთ სრულად პროფესიულ არმიაზე. არმია იქნება მობილური, აქ იქნება სწრაფი რეაგირების შესაძლებლობის მქონე. ჩვენ საკმარისი ტყუია წამალი გვაქვს, მაგრამ და საკმარისი იარაღი, აი ეს არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება კიდევ ერთხელ ვთქვი, პრიორიტეტულად ჩადება სამხედრო განათლებაში, პროფესიულ განვითარებაში, ლოჯისტიკაში და ინფრასტრუქტურის გამართვაში. თავად ტაქტიკური, ასე ვთქვათ, და ოპერატიული გეგმები ძირითადად დამუშავებული იქნება და უკვე მუშავდება სამხედრო პირების მიერ. ჩვენ გვყავს ძალიან მაღალი პროფესიონალიზმით გამორჩეული განათლების მქონე გაერთიანებულ შტაბის ხელმძღვანელი, მისი ორივე მოადგილე, გენერალ კაპანაძეს, თავად პოლკოვნიკ ძნელაძეს და პოლკოვნიკ ჩაჩიბაიას. უმაღლესი განათლება აქვთ მიღებული, სამხედრო განათლება ამერიკის თავდაცვის არმიის, ასე ვთქვათ, ომის კოლეჯში. მათ აქვთ საბრძოლო გამოცდილება. აქედან გამომდინარე მათ ხელშია სწორი დაგეგმარება სამხედრო შეიარაღებული ძალების სტრუქტურის სამოქალაქო კონტროლის ქვეშ, ბუნებრივია. მე განვაცხადე არაერთხელ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ვარ სამოქალაქო პირი და აქედან გამომდინარე სამხედროების საქმეებში არ ჩავერე. იმიტომ რომ 2008 წელსაც საბრძოლო წარუმატებლობის დიდი წილი იყო, რომ არ ჰქონდა სწორი, ასე ვთქვათ, მართველობა სამხედრო შეიარაღებული ძალების და პოლიტიკოსები ერეოდნენ სამხედრო გადაწყვეტილებებში და მან კატასტროფული შედეგი მოიტანა. ძირითად მიმართულება გითხარით, რომ განათლება იქნება და ამ კუთხით მინდა ვახსენო, რომ ჩვენ ვიწყებთ იანვრიდან უფრო უკვე შესწავლას ბოლო წლის განმავლობაში სტრატეგიულ, ოპერატიულ და ტაქტიკურ დონეზე რა შეცდომები იქნა საქართველოს სამხედრო და პოლიტიკური ხელისუფლების მიერ გადაწყვეტილი. აფხაზეთის და ცხინვალის 90-იანი წლების საბრძოლო მოქმედებებიდან ძირითადად სამი ომი იქნება გაანალიზებული. ძირითადად ეს ცხინვალის მიმართულება, აფხაზეთის მიმართულება და 2008 წელი. ეს გვჭირდება აუცილებლად ჩვენ რომ გავაკეთოთ, იმიტომ რომ თუ თავმოყარე სახელმწიფო არ და თავმოყარე თავდაცვის სტრუქტურა, სწორედ ამას უნდა დაეფუძნოს ჩვენი თავდაცვის დოქტრინა. მოკაცრავად, ანალიზი გულისხმობს გამოძიებასაც. ანალიზი გულისხმობს სამხედრო ნაწილსაც. ანალიზი გულისხმობს სამხედრო პოლიტიკური, სტრატეგიული, ტაქტიკური და ოპერატიული, ასე თქვა, შეცნობების გაანალიზებას და რეკომენდაციების დადებას, რომ არ განმოიორდეს ასეთი შეცნობები. დანაშაულის შემადგენლობის გამოვლენის შემთხვევაში ბუნებრივია ეს გადაეცემა შესაბამის სტრუქტურებს, მაგრამ ჩემი ამოცანა არ არის დანაშაულზე მოუძებნო, ჩემი ამოცანა არის შეცნობები გამოვალინო და არ გავიმეორო მომავალში. ბატონო ირაკლი, თქვენ თავდაცვიანობა, რა თქმა უნდა, ეს მთლიანი ერთი კონტექსტია, მაგრამ როდესაც ბრძანებთ, რომ აღარ მოხდება, თქვათ, იარაღის შესყიდვა ძვიროდღირებული, სასხმარ დააყენებთ ქვეყნის თავდაცვიანობა საფრთხის ქვეშ. არანაირად. ასულმა ხელისუფლებამ თქვენ დაგიტოვათ საკმარისი რაოდენობის, თქვათ, ტექნიკური საშუალებები იმისთვის, რომ ამ ყველაფერს დაეყრდნათ. ძნელია თქვა საკმარისი რაოდენობის, იმიტომ რომ გაუაზრებლად ხდებოდა ესეთი ტექნიკის შესყიდვა, რომლის მომსახურეობაზე გათვლილი არ იყო ბიუჯეტი და რასაც ვერ ემსახურების ფუჭდება და შემდეგ გამოუყენებელია. იყო სწრაფი ნაჩქარევი გადაწყვეტილებები ლოჯისტიკური კუთხითაც, შესყიდვების კუთხითაც მიღებული. ერთ-ერთი მაგალითი თქვენ ნახეთ რამდენიმე კვირის წინ, როდესაც დაახლოებით 12 მილიონი ევრო არის გადაყრილი, მე ვიტყოდი გადაყრილი უვარგისი AK-47 ავტომატების შეძენაში, რომელიც არავის არ ჭირდება არაფერში, ასაც რა თქმა უნდა კორუფციული ელემენტი, კორუფციული მოტივაციით მოხდა ალბათ, ამას გამოძიება დაადგენს და ესეთი შემთხვევები არის უამრავი. უამრავი, ძალიან ბევრი. პრაქტიკულად არც ერთი შესყიდვა არ მომხდარა გრძელვადიანი დაგეგმარებით. ანუ არ მომხდარა კონკრეტულად გრძელვადიანი საჭიროებიდან გამომდინარე. ესეთი პრაქტიკა, ესეთი დაგეგმარების არ იყო, ცხოვრობდნენ დღევანდელი დღით. და აქედან გამომდინარე ფინანსური დისციპლინა იყო პრაქტიკულად მორღვეული. გენერალურ ინსპექციას სწავლობს და პროკურატურაც უკვე ამ ფინანსურ დოკუმენტაციას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვეტყვი, ჩვენი ამოცანა არის ის, რომ მომავალი დაგეგმარება გრძელვადიანიც, საშუალოვადიანიც და მოკლევადიანიც სწორედ მოხდეს და სისტემურად მოხდეს და ამაში ძალიან გვეხმარება, ბატონო. ქვეყანა დაცულია დღესდღეობით. რაც შეეხება საბრძოლო მზადყოფნას, დაცულია იმდენად, რამდენადაც ეს დღეს შესაძლებელია. საბრძოლო მზადყოფნისთვის ჩვენ ვდგამთ კონკრეტულ ნაბიჯებს თვითონ სამხედრო ნაწილებში, ჩვენი სამხედრო შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელობაც. ჩვენი მთავარი ამოცანა არის პრევენცია, ბუნებრივია, სამხედრო ესკალაციის და შეკავება. შეკავება, თუ კი მოხდება ფართომასშტაბიანი შემოტევა საქართველოზე, ჩვენ არაკონვენციური
მეთოდებით შევაკავოთ მოწინააღმდეგე და მოახდინოთ საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართვა კონფლიქტის დარეგულირებაში. ამ მომცანის შესრულება, რა თქმა უნდა, დღეს სამხედრო შეიარაღებულ ძალებს იმ რესურსიდან გამომდინარე გაგვაჩინა შეგვიძლია, მაგრამ ეს არ არის დამაკმაყოფილებელი ჩემთვის, ეს არ არის დამაკმაყოფილებელი საქართველოსთვის, პრემიერ-მინისტრის და ამიტომ ის რეფორმები, რომელიც უნდა განხორციელდეს, სწორედ ემსახურება საბოლოო ჯამში ჩვენი თავდაცვისუნარიანობის გაზრდას. Აქ მთავარი ელემენტი იყო გამოტოვებული ყველაფერ ამაში, რაც კეთდებოდა აქამდე. მეომარი, ჯარისკაცი, ოფიცერი იყო დავიწყებული. Მისი სოციალური მდგომარეობა, მისი ოჯახის ჯანმრთელობის დაცვით უზრუნველყოფა იყო დავიწყებული პრაქტიკულად. აქედან გამომდინარე ჩვენ მომავალი წლიდან უკვე გვექნება სრულად და ახალი ჯანმრთელობის დაცვის პაკეტი, რომელიც დაფარავს მათ ოჯახებსაც, აღარ იქნება განსხვავება, ჯარისკაცსა და მინისტრას პრაქტიკულად ერთნაირი ჯანდაცვის პაკეტი ექნება. დღეს იყო აბსოლუტურად კონტრასტული და დიდი განსხვავება. Მე ვიტყოდი უნამუსოდ დიდი განსხვავება. Და ძირითადად ფუფუნების მოყვარეობა, რაც ახასიათებდა წარსულ ხელისუფლებას, პრაქტიკულად ეს დაინგრა და ჩვენ იგივენაირად აბსოლუტურად იმავე პირობებში გვიწევს მუშაობა და მოგვიწევს მუშაობა, როგორც უწევს ჩვენს რიგით თანამშრომლებს. აქედან გამომდინარე, ეს ძალიან მალე დაეტყობა თვითონ ბრძოლის უნარიანობას და ბრძოლის ნებას და ჟინს. ჩვენ რაც არ უნდა ტექნიკა გვქონდეს, რაც არ უნდა შეერაღება გვქონდეს, თუ ბრძოლის ნება არ არსებობს ერში, ჩვენ ვერასდროს ვერ გავემარჯვებთ ბრძოლაში. Da, ეს არის პირველ რიგში მისახედი. ჯანსაღი, ასე ვთქვათ, ჯარი გვჭირდება, მოაზროვნე ჯარი გვჭირდება და პირადი მაგალითის მიმცემი ლიდერები ჭირდება ამ ჯარს, რათა ბრძოლის ნება გაჩნდეს. ბრძოლის ნება არ ექნება ჯარისკაც, თუ მან იცის, რომ ის მიდის ტყვიაზე და მისი ოჯახი დაუცველია, რომ შეიძლება მოკვდეს და მის ოჯახს არავინ ყურადღებას არ მიაქცევს. Და პრაქტიკულად ვეტერანების მდგომარეობა საქართველოში როგორიც არის, მე არ მეგულება ქვეყანა, თავმოყარე ქვეყანა, სადაც ესეთი მდგომარეობაა. Აი, აუცილებლად მინდა ეს კითხვა დავსვა კონკრეტულად. Პირველი ომის მონაწილეები აფხაზეთის, ცხინვალის ომის მონაწილეები 90-იანებში არიან თუ არა იმ რიცხვში, იმ ადამიანების რიცხვში, ვისაც თავდაცვის სამინისტრო მიხედავს რაიმე ფორმით? ჩვენ დაახლოებით 10 დღის წინ ჩვენი სამინისტროს ინიციატივით მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეიქმნა სპეციალური სამთავრობო კომისია, რომელიც უახლოეს პერიოდში დაადგენს და მიიღებს გადაწყვეტილებას სტრუქტურულად როგორ უნდა იყოს ორგანიზებული ვეტერანთა დეპარტამენტი, რა სოციალური პაკეტი უნდა შეთავაზოს ვეტერანებს და რა საკანონმდებლო ბაზით უნდა იყოს მათი უფლებები გამყარებული. Ასე რომ დაახლოებით იანვარში, თებერვლის უკვე სესიები რომ დაიწყება, ჩვენ მზად გვექნება, რომ საკანონმდებლო გარანტიები, კანონით დაცული გარანტიები შევთავაზოთ ჩვენს ვეტერანებს. ამ ჯგუფში მონაწილეობას მიიღებს ვეტერანთა წარმომადგენლებიც. ეს არის ძალიან კომპლექსური და რთული სამუშაო. Амас марто ერთი უצება, თავდაც უצება ვერ გააკეთებს. Ну, პასუხისმგებლობას იღებთ ამ ადამიანებზე. რა თქმა უნდა, სახელმწიფო იღებს ამ ადამიანებზე ვალდებულებას და წამყვანი იქნება სოციალური დაცვის, ჯანმრთელობის დაცვის და შრომის სამინისტრო, მაგრამ იქ იქნება ყველა უצების წარმომადგენლები, ძირითადად ჩვენ და შინაგან საქმეთა სამინისტრო, იმიტომ რომ ვეტერანები სამართალდამცავი სტრუქტურების ბრძოლის და ომის ჩვენ ყავს. Da, იქნება სწორი აღრიცხვა და შემდეგ უკვე საკანონმდებლო წესით გარანტირებული მათი სოციალური დაცვა. Da, ფინალისტვის თქვენ ძანეთ ახლა რომ 2016 წლისთვის საკონტრაქტო არმია იქნება, რომ ამასობაში ძალიან პოზიტიური ცრები თქვით, რომ ხელფასი მოიმატებს, დაზღვევის უკეთესი პაკეტი იქნება და განათლებას ჩაიდება დიდი თანხა. თუმცა მაინც განიხილავთ თუ არა, მაინც მინდა ვიკითხო ფინალისტვის, რაიმე ესეთ შემთხვევას, როდესაც შესაძლოა შეერღებულმა ძალებმა ამოქმედოს თავისი რესურსი არა თავდაცვისთვის, არამედ სხვა მიმართულებით. შეიძლება მოხდეს თუ არა რაიმე ისეთი, ვთქვათ, რომელიმე მიმართულებით, რაც ხოლო თავდაცვაზე არ გაფიქრებინებთ და თავდასხმის რეჟიმზეც გაფიქრებინებთ, ბრძოლა ახსენეთ და ბრძოლის ჯინი თქვენ რა კონტექსტია ეს უნდა ასწორო? ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება ქართული ხელისუფლების არის ის, რომ ჩვენ ტერიტორიულ პრობლემებს რუსეთის ფედერაციასთან, აფხაზებთან და ოსებთან არსებულ ასე ვთქვათ პრობლემებს არ მოვაგვარებთ სამხედრო შეიარაღებული ძალების გამოყენებით. Da, ეს არის ძალიან მტკიცენება და გადაწყვეტილება ქართველი ხალხის. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენ შეერაღებულ ძალებს გამოვეყენებთ იმ შემთხვევაში, თუ კი საქართველოზე იქნება თავდასხმა. Და ამ შემთხვევაში ჩვენი ამოცანა იქნება ყველა ტაქტიკის გამოყენებით შევაკავოთ მოწინააღმდეგე. მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ მარტო რუსეთი არ არის ჩვენი საფრთხე. ჩვენი საფრთხე არის ტერორიზმი, ჩვენი საფრთხე არის ისეთი მეამბოხეთა ჯგუფების
și moștenirea ce în teritoriul zero gurșat să adgile condat cu at la pancuris operații zdros, pancisis operații zdros, romosat cerki de mașină, am zvonelob de ore, tasor sam slepși, a când am gaum dinare, ce unii accente bi gadata nilea, ara conunțiuri, brzolis tactica zezda, specialuri zalebis, șesat zleblobis gazardase. Strapiria gireba, mobiluroba, arim tavari, azeț va câte accent. Vizi madlubă Irakli Aosani, stavdus ministru, mă spasuhov de polimetri și echitor. Vizi madlubă Mutuist. Președintele Șemartevic a halit Alvada, Zoli Prazeologia, Cartul Lusne, Bișe Pasebe, Bișe Discusia Polimetri, Reglam Șem, Dectata Cofura și Ulipilo Soposina, Necea Ciop Psihologie, Vasco Malaferice Pilologie, Arda Gavistat Facebook, Degamuh Mauro Bedroepit.